ვეფხვის ყავსანი წმინდა გიორგის ხატის დაუჯდომელი. ამონარიდი მეორე. ტროპარი. ქვეყნად სიცრუისა სულისა და მსაკვარისა დრიტისა მხილებისა მახვილითა დამამხობელო. და მტერთა უფლისა ვენახისა შუბითა განგმირველო. ვარსკვლავიერისა ცისა დარად ვეფხისა ტყავითა შემოსილო. Da Josepisa ჭრელისა სამოსელისა მსგავსად ჭრელობისა მეცნიერებითა შემკობილო. Წმიდაისა ნინოისა ჯვარისა და მეწამულისა ვარდისა საიდუმლოისა მტვირთველო. Დიდების მხედარო ვეფხის ტყაოსანო ქრისტეისა დიდო მოწამეო გიორგი ძლევა იგვეც ჩვენ ერსა ქართველთასა დათრგუნვად საკვარისა. კონდაკი ნათესავთა ივერიელთათა დასახლებულსა კაბადოკიასა შინა შობილმან უარ ყავრა დიდებაი ამ ქვეყნიური და პატივი იგი მხედართავრობისაი ძველად ჭეშმარიტებისა და დამკვიდრებად სიმართლისა გამოსჩდი წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი სისხლითა შენითა ეშმაკი იგი განსდევნე საკრველნიცოდვათანი განხეთქე Urzumnoebai ganagde, Zarmartni, Ceshmaritebita gananatlneda, Chmtisagan bodzebuli igi nici, Hovelta ciskideta, Usasqidlod mihpine. Raita sakmita ketilita, Vadidebdet mholotsa ghmertsa dambadebelsa. Alleluia. Kondaki meore. Ხატთა შენთა ზედა ვეშაპისა სახითა გამოსახული ბოროტებაი ქრისტეზე პირდაპირ მოსულ მტერთა სიმბოლოა წმინდაო გიორგი. Საღვთოისა წინასწარმეტყველებისა სულითა ქრისტეს მხდომი ანტიქრისტე და მისი მთაყვანისმცემელნი ქრისტიანეთა სიცრუითა მიტაცებასა განიზრახვიან. Რამე თუ მაცდური იგი მცდელობს ყოვლითავე ემსგავსო ძესა მას ღვთისასა. ხოლო გაუფრთხილებელნი მახესა შინა მისა ადვილად გაებმიან. Და ჩვენ, მადლობელნი ღვთისანი, მსაკვრისა მტერისა მის მხილებისათვის შევწირავთ გალობასა. Შენ და ალილუია. იკოსი მეორე. ბოლო ჟამს ბოროტება იგი არა პირდაპირ. Არამედ მზაკვარებითა ებრძვის ქრისტესა და რომელთა არ რწმენა ჭეშმარიტებაი ესე მათ სათნო იყვეს სიცრუე იგი ყოვლითა ძალითა და ნიშებითა ტყუვილისათა ხოლო შენ დაიკრიბე საუნჯენი უფლისანი და წმინდითა გულითა შენითა იქმენ ღვთის მხილველ საცირკველ წმინდისა ეკლესიისა შენ და მისასოებაი და სიყვარული ქართველთათვის მომაგებელია მრავლისა ძლევისა საკვირველისა მოწამეო გიორგი პატიოსნითა თვლებითა შემკულ ხატთა შენთა ძალნი იგი თავზარსა სცემენ ქრისტიანთათვის მახის დამგებთა და მით მიაგებენ შურისგებასა ქრისტეს მტყუართა და ამისთვისა ჩვენს გიგალობებთ ესრეთ გიხაროდენ ვითარცა 365 არს თვალი საფირონისი და თითოული თავადი ურთიერთას ჯაჭვებითა შედგმულ ეგრეთვე დღენი დიდებისა შენისანი ქვეყანას ამასი ვერთასა 365 არს გიხაროდენ წამების წილ შარავანდედითა შემოსილო საჯულო სიმართლისაო დანისა ტომის ელიაბივით რომელი განაგებდა კარავსა წამებისასა გიხაროდენ გიორგიან ქართველთა ღვთიკურთხეული მიწა იგი სახელითა შენითა რომ იწოდების. მიხაროდენ, რამე თუ ვითარცა ხარი ხნულსა განაშვენებს, ეგრეცა წარმართთა ჭეშმარიტსა სარწმუნებასა შეამეცნებ. გიხაროდენ, ცეცხლითა მოწამეობრივითა ანტიქრისტე იმპერატორისა შემუსრელო, ვითარცა მოციქული მათე მზაკვარ ფულბიანეს კერპთა ღთებრივი ცეცხლით დამწველი. Gicharoden, rame tu წმინდა მან მეფენ ვახტან გორგასალ, მგელ ლომად წოდებულ მან რტომან დავითისმან მოსრის მტერი ქრისტესი,
ვითარცა ლომმან კანჯარი. გიხაროდენ, იესიან, დავითინიან, სოლომონიან პანკრატოვანთა მეფეთ მეფეთან ფარველო. გიხაროდენ, წარმართისა მღვდლისა, ძალითა იესო ქრისტესითა მკვდრეთით აღმადგინებელო. გიხაროდენ, მეწამულითა სისხლითა შენითა ნათელღებულო და ღვთისა სიტყვასა საიდუმლო ზიარებულო. გიხაროდენ, ოქროს სარტყლითა შემორტყმულო თვალო პატიოსანო სრუთა და ბოროტა მტყუართა მდევნელო. გიხაროდენ, სიმართლითა წელმორტყმულო და ჭეშმარიტა გვერცხებულო. გიხაროდენ, მრავალტანჯვათა დამთმენელო ქრისტეს მოწამეთა დასისა მშვენებაო. გიხაროდენ, მსაკვარებისა შემმუსრელო დიდების მხედარო ვეფხის ტყაოსანო ქრისტეს დიდო მოწამეო გიორგი. ხოი, ყოველთა მტყუართა და მსაკვართა მხილებითა შემმუსრელო, სიმართლისა და სინათლის მხედარო ვეფხის ტყაოსანო ქრისტეს დიდო მოწამეო გიორგი. მიიღე საведრებელი ჩვენი გალობა იესე, რაითა უფალმან ღმერთმას იხსნას პირად პირად საცურთა და ქრისტეს მხდომ სახურთა მსაკვარებისაგან ღმერთშემოსილების სამოსითა შემკობილი ერიესე ივერიელთაი, ღვთისა დედისა წილხდომილი. რაითა არა გვეშინოდეს ჩვენზე მოწევნულისა ბოროტისა უმეტეს შიშისა ღვთისა, და უგვალობდეთ მეუფესა მეუფეთასა ყოველთასა. Аллилуйя. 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 Хой. Зецюр мхедробата тана дамквидребуло. Христес моцамета дасис мшвенебао. Правалтанджвата дамтменело. Ховлацминдиса самебиса ertgulo мцвело. Христес сахели садидеблат урцмнотатвис шиши сариса дамцемо. სისხლითა შენითა საწუნოების განმადიდებელო, ქრისტეს სიყვარულითა ყოველგვარ წამებისა დამთმენელო. ქრისტიანების მტკიცე კედელო, მოწამეთა ბრწყინვალე დასის მშვენებაო, ქრისტესთვის წამებულთა დიდო მცველო. ქართველთ ეკლესიის განმამშვენებელო, წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი, ევედრე ქრისტესა ღმერთსა განაბრწყინოს და დაიფაროს მართლმადებელი ერი ჩვენი, მოგვანიჭოს მადლი, წყალობა, სიყვარული და დიდება სრულიად საქართველოს სადიდებლად. ხოი, დიდო მოწამეო გიორგი, ევედრე შენგან შეყვარებულსა ქრისტესა ღმერთსა, რაითა მოგმადლოს ძალი შეურყეველი, წყურვილად სიმართლისა და ჭეშმარიტებისა, რაითა არც საერთმა მტერმა დაამარცხოს ერი იგი საზეპუროი, და ხოს იგი არავისა მონა და არცა არავისა მსახურ თვინიერ დამბადებელისა ღვთისა, რაითა გაბრწყინდეს იგი ღმერთშემოსილების პირველი სამოსით. ამინ.